Pilot out. I was really tired. Ben seni sakatladım. Smith jak mu stawali da, mowę di tak wani semat misa. Vitarca esma ese i rodi mefesa, šedru tlaše grib na kovanim dem, havani da signo, da šen betlem kvena nege udasi. Საქართველოს პრეზიდენტი, მთავრობა და მხედრობა მისი, მოიხსენოს უფალმა ღმერთმა სასუფეველსათვისა, ყოვლადვეაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. უწმინდესნი და უნეტარესნი მსოფლიოს მართლმადიდებელნი პატრიარქნი და მამათ მთავარნი, ყოვლად უწმინდესი ბართლომეოსი, მთავარეპისკოპოსი კონსტანტინოპოლისა, ახლისა რომისა და მსოფლიო პატრიარქი.